Riti çağına tres radyoya bir samarşuto taksepşi erti partiyiz politikuri reklama sazıgada öbürü transportçı. Mesela biz nazirya armala sukuma kopile basra megret odabuli marşut git mzauro bisas informaciyas veri gip sanas totki nacionale biz dapire bepsismes. Martoli partiyiz ina sarçevno video orgole bi ertaderti politikuri reklama aromlis nahuat sazıgada öbürü transportçı arış şesadilebeli. Ertiyani nacionaluri mozdraoba ჯერჯერობით ერთადერთი ძალაა ვისი პოლიტიკური რეკლამის ნახვა სამარშრუტო ტაქსია შესაძლებელი. Მოსახლეობის ნაწილი რადიოს პოლიტიკური რეკლამის ჩანაცვლებით უკმაყოფილოა. Monitorების დამონტაჟებას რადიო საშუალებების გათიშვა უწყოდა წინ, რაც თბილისის მიკროავტობუსის გადაწყვეტილებით განხორციელდა. ოფიციალური ინფორმაციით რადიოს გათიშვის გადაწყვეტილება სარეკლამო კომპანიის მოთხოვნის საფუძველზე იმ მიზეზით მოხდა, რომ სამარშრუტო ტაქსებში სარეკლამო რგოლების გაშვებას ხელი არ შეშლოდა. თუმცა რადიოს გათიშვიდან ორი თვის შემდეგ სამარშრუტო ტაქსების უმრავლესობა მონიტორებით აღჭურვილიც კი არ არის. Რო წარმოიდგინოთ განსაკუთრებით გრძელ ხაზებზე ვარკეთილიდან დანში რომ მიდის ადამიანი და გარედან რომ მარშრუტის კარს მიუკეტავენ და მთელი მარშრუტი ასმენინებენ ნაციონალური მოძრაობის რეკლამას, მე ვფიქრობ რომ აი ესეც შეტანილი უნდა იყოს ჰიტლერის შემდგომ, ესე იგი როგორც ერთ-ერთი ყველაზე წამების ორიგინალური გამოგონება. Როგორც თავისუფალი საქართველოს ლიდერი ამბობს, პარტიის მოთხოვნის მიუხედავად მათი საარჩევნო რეკლამისთვის არც მიკროავტობუსებში და არც ქუჩაში ადგილი არ გამოინახა. Გვითხრეს რომ ჯერ არ გავცემთ, ჯერ არ აღვთ თავისუფალი ადგილები და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ხედავთ თქვენ რომ მთელი ქალაქი მოფენილი არის და გადასცეს ძირითადი რაოდენობა ნაციონალურ მოძრაობას, ხოლო ამის შემდეგ გვეუბნებიან რომ იქ თურმე რაღაცა ნარჩენები და ნაგლიჯები არის ალბათ, სადმე ხიდის ქვეშ ექნება თავისუფალი ბილბორდი დარჩენილი. მეცხრე არხის შეკითხვებს არ უპასუხეს თბილისის მიკროავტობუსში და სარეკლამო კომპანიაში გადაგვამის ამართეს. Როგორც კომპანია ელიფანტში გვითხრეს, ხელმძღვანელის თბილისში არ ყოფნის გამო შეკითხვებზე 10 დღის შემდეგ გვიპასუხებენ.